დღეს რევერსოში ნახავთ თუ როგორ დაუპირისპირდებიან ერთმანეთს ბასტო და მაგდა სიმღერების შესრულებ გამოცნობაში. კავშირს ვერ ვამბამ დედამოტყნოცა. ბოლო ერთში ვერ ვიმღერებდი ჯერ ერთი. ბიჭო, რა I'm a creep, I'm a weirdo. აე! წესები კი ძალიან მარტივია. პირველი რაუნდი. იმღერე შემოატრიალე გაიმეორე და გამოიცანე. თითო გამოცნობა უდრის ერთ ქულას. ეცელი, ეცეცხი. ბელა სიცხალი. მეორე რაუნდი. ზუსტად იგივე, მაგრამ დამატებითი ჩელენჯებით. გამოცნობა უდრის ორ ქულას. და მესამე გადამწყვეტი რაუნდი გამოიცანი წამყვანის მიერ დახატული სიმღერა. გამოცნობა უდრის ოთხ ქულას. თუ კი რომელიმე მონაწილე ვერ გამოიცნობს, ქულა ეწერება მოწინააღმდეგეს. გამარჯობა, მე მარგველა ვარ და დღეს გადაცემაში სტუმრად ყავს ორი ენერგო ვამპირი, ბასტო და დედალი ბასტო და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ძალიან მაგარ ინტელექტუალურ თამაშს. მანდილოსნის მერე დედალი მეძიძღება სიტყვა. და თამაშს ჰქვია რევერსო, იმიტომ რომ ბასტო ლაპარაკს არ მაცდის და გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო, თუ გინდათ რომ ეს გადაცემა გაგრძელდეს. ჩემი დედა ოტე ხმის ამომღებლის წესებს ხომ მივხვდით პირველი რაუნდისას, თუ შეიძლება რომ დავიწყოთ, ხომ? კი, შეიძლება მას. შეიძლება მას. ჩვენ რომ ვიმყოფებით ლუპერს ბარში, მადლობა ოზის. ლუპერს ბარს? რომ დამითმო. ოკეი. დაგვითმეს. ლუპერს ბარი, დილა სტუდია საღამოს ბარი. ხომ მშვენიერი ის არის. ძალიან მაგარი სლოგანია. ჯეირანი. მე ვარ გადაცემის წამყვანი, ამიტომ გადავწყვიტე რომ ბასტო იწყებს. აა, ოკეი. მე ვიწყებ? კი. ყვავილების ყვავილების ქვეყანა. ერთი წუთი უნდა ეს უნდა დავკეცოთ მაგ დროს როცა თვალი უნდა დახუჭო. აა, ოკეი. შენ რომ მერჩრები შენი ხმაც ისმის და მერე შენ ხმას რო დავერ, ამიტომ უნდა just yes. ოკეი. ინათებს მალე იღვიძებს თბილისი. მადლობა. მშვენიერია. მადლობა. ეცელი, ეცეცხი. ბელა სიცხალი. მე მგონი რომ იდეალური იყო. მშვენიერია. Girl. ინათებს მა იღვიძებს თბილისი. ბრავო! ბრავო, ბრავო, ბრავო. ეს თუ ამას ესე მღერის. ინათებს თუ არ პროსტა სიმღერით ამბობს ტექსტს. ჩაუთვალოთ. ჩაუთვალოთ, მაგრამ მე ხო? შანსი არ მაქვს როგორც გავიგე. ნახოთ. მირთვით. მაგდა, შენც გაქვს სიმღერების ჩამონათვალი, რომელიც შენ მოგივიდა და მანამდე დაალაიქეთ მეგობრებო, სანამ ბასტო ამ გენიალურ სიმღერას უსმენს. ხო. მიდი, აბა შენ იდი როჟე. გეწყინა? მერე რა? მერე რა? აი დაერხა. დიდი ხო ორი წუთიანი ხო არ იმღერა. არ რ იყო თუ ღ არ ელემ. არ ელემ. ჩუმად ერთ წამი. არ ელემ, არ ელემ, არ ელემ, არ ელემ. ეს მარტივია. ალერემ, ალერემ, არ იხსნი. აბა ვნახოთ. გეწყინა, მერე რა. მე გეწყინა, მერე რა, მერე რა, ხო, ხო. ბრავო, ბრავო, ძალიან ბასტოს პაშინ. ძალიან იზი მართლა. დღეის ინფორმაციით 1-1-ია. ჯერჯერობით მეგობრობა იმარჯვებს. რომელი მეგობრობა ბატო? ბასტოს მე მგონი ჩემი აურა გადაედო. რა? ექვსი ქულა? გამო გვერდზე ჩემი ესე ხო უთხარი ერთხელ კაკოს. ვაიმე, კი. მე მეგონა რომ იარაღს ბიჭო, არა, სხვათა შორის. აა ექვსი ქულა? აა შენ ოთხი ძმა ბოლო ვიდეოში ესე არ უთხარი? ქუჩაში. ბიტა, მოიხსენე ის სათვალე იცი მებაძრა მიჭყიტინებს, ესე არ ეუბნები. ნუ მაგრამ ნუ იგინები რა ჩემი დაიკოები უყურებენ. ანუ მზად ვართ რომ მეორე დიახ. ანგარიშს შეგახსენებთ რომ 1-1-ია და მეგობრობა იმარჯვებს. რა თქმა უნდა, მაგრამ შემიძლია მოგაგებინო. არა, ვერ არა, არ მომაგებინო რა, ბანძობაა. თუ შეიძლება მეორე სიმღერა რომ შეგვისრულოთ. გაიღიმე. ცხოვრება მიდის. არ გაიღიმე. აუ ესე არა. კაი, კაი. დამ და რა მერა, დამ და რა მერა, რო პაპი მიხვდება. Oops, I did it again. მშვენიერია. მაგდა. როგორ სახელი გივის? მესამე. როგორ ხარ, მაგდა? ხო ხარ მაგდა? მე გერიგი ნიასბუ მე გერიგი ნიასბუ ბუ ეს უნდა გექნა. ჩემი აზრით კაი იქნება. მივხვდი ეხლა. ძალიან მაგარია. ამას შევჭამ და გავაკეთებ მერე თავიდან. ვაიმე მაგდა გთხოვ, ამას აღარ დააჭირო. ბოლოს დააჭირო. აა ბოლოს ხო. ორანინა მე შროშანი მეგო. არ იყო ჩიტები, მაგრამ oops I did it again. აუ. నా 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 ეს ქულა ჩაეთვალა ბასტოს. აუ თქვენი ბრალია, მე მეგონა რომ ქართული იყო ისევ. მოკლედ, შემდეგი ტრეკი არის ნეკა დოროყაშვილის ლიქმი და არის ესეთი, რომ I'm jealous of my mind. I'm diva who survive. ეს ქულა ჩემია. ვერ გამოიცნობ. პერსონალურად არასწორად იმღერე, ხო? ბოლოს უნდა დააჭირო, არ შეგეშალოს. მე ქარიზმა და სოლეჟნა მესმის. შანსი არ გაქვს. ერთი წუთი ბოდიში. კარგად ვიმღერე ოღონდ, ძალიან. მართლა. ავისმა. ავისმა. სოლეჟმა. ვერ დავიმახსოვრე ბოლომდე, მაგრამ სიტყვებით თუ. აა. აბა, ბიჭო, არა და შეიძლება რა. ლე გამოვდექი? ვაპირებდი კი ნახა. ქართულისა ინგლისური მიქი. ინგლისური. აა! ამჟელოსმა რა დედის ტყუნა. კაი, ნუ არ იცის ბასტოს და ვუმღერო? უმღერე თუ შეიძლება. I'm jealous of my mind. I'm jealous, ხო თქვი? I'm diva who survived. უკლევესი სიმღერაა ეგ. მოდი გადავიდეთ ამ რაუნდის მესამე ტურში, სადაც უკვე უწევს ბასტოს სიმღერის შესრულება, რომელიც უნდა გამოიცნოს მაგდამ. აბა რა. ყველი პური ხაჭაპური წიწილა. აი აჰა. ჰარია, ჰარია ჰა. მოეჭველი იგივეა კაროჩე. ანუ არაფერი არ შეიძლება რომ მოატრიალებ. საფირუზ არ გესმის? რა? მიკა ნახა ბიჭო. ჰალინუსაცა ჰილო ბილე. მე მგონია რომ ეხა ზუსტად გაიმეორე. ეს ჩემი ჯობდა. ყველი ხაჭაპური წიწილა. კაი იყო, მომეწონა. ეს არის I'm a creep, I'm a weirdo. I'm a creep and I'm a weirdo. ცოტა რთულია. იდეალური სიმღერა არის იმენა, აი იმენა საშენო სიმღერაა, რომ უნდა გამოიცნო ეგეთი. არ მაინტერესებს. ვერ გამოიცნობ ალბათ. ქართული სიმღერა უეჭველი, ალბათ. მიხვდა თუ ინგლისურ სიმღერაში. ნო, არ არის ქართული. ადვიხ. ერთხელ მოусმენ და ვიმღერე. მოდე ვამანე. მოდე ვამანე, მიხვდა ამა. ანუ ერთი-ერთშია. საღ. მართლა. ეხა გავგიჟდები. მართლა. ამა თხვიმ ენა ვამედო. თუ მეტყვი რა სიმღერაა, არ ვიცი, ჩაგითვლი, ისე სწორად იცი. არ ვიცი. იცი. ეს თუ ეს რაც ვიმღერე თუ არ ვიცი ეხა რაც ვიმღერე. უეჭველი იცი. არ ვიცი. იცი. არ იცი. არ ვიცი. 4-2-ია და პირველ რაუნდში დაგამარცხა მაგდამ. I'm a creep and I'm a weirdo. ბიჭო, აი ერთი წუთი, ერთი წუთი, ერთი წუთი. I'm a creep, I'm a weirdo. სხვა სული აქვს ამ სიმღერას. ეხლა ერთი-ერთში ვერ ვიმღერებდი ჯერ ერთი. ბიჭო, რა I'm a creep, I'm a weirdo. აე! ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, პირველი რაუნდი მორჩა. ეხლა ჯეირანი ითამაშეთ კიდევ ერთხელ და ამჯერად მოგებულმა გადაწყვეტს ვინ დაიწყებს. ჯეირანი, ჯეირანი. გადა ვინ დაიწყებს? შენ დაიწყებ. სკიბიდი, რა? კაი, გავიგე. საშინელება არის. დაგეხა. აბა როგორ დაგიამო, ან რა ლექსი გიმღერო, ჩურჩულით უნდა მიმღერო. აბა როგორ დაგიამო, ან რა ლექსი გიმღერო. ორი ხმის ბოლოს. და. შანსი არ აქვს. I'm a weirdo. აი ესე. მოკეტეთ ორივე. Oh my god, როგორ ახარ მესმის? ორი ხმი ეს ხან რა. ომანლა. არ მომღეროთ მე. ამ ვერ ხვდები რა არის. ამაი რეპია? არა. არა. ავაზია რა, ავაზია რა. ჩემი ნამღერიდან შანსი არაა. დამისი ჩუმე გაფანე. ჩუმე ოცება გამანე. Play reverse, right? აა, yeah. რუსნიშნი მაქამ რუსნი სიტყვები უნდა დავიმახსოვრო ეხლა. გამო ნუშნის ხო არ ცდი ისე გამოცნობას. კი. სამ ქულას დაგიწერ. კაი, რამე სიჩუმე გაფანტე. ბოლოს შვილი ვიყო. აბა რა, უეჭველი ეგ არის, არ არის? კი ეგ არის. ეგ არის ბიჭო. ბიჭო, ანუ გამოდის რომ 7-4-ია მაგდა. ვინ იგებს? ბასტმა აიღო სამი ქულა, იმიტომ რომ როგორც ჩანს არც კი თადა გამეორება. ეს მომეწონა. თუ შეიძლება რა თუფაქის თუფაქი ფანდურზე? თუფაქი ფანდურზე Hotel California მისამღერი ქართული აქცენტით. Welcome to the Hotel California. Such a lovely place. აჰა, მშვენიერი. Such a lovely place. აი ღმერთო, სახლში მინდა. ლაიხ ლოხ ლეხ ლახ ლეხ ლაი ლა ლახ ლახ ლეხ. იდეალური 100%-იანი სმენა. ხელ ხალ ხალ ლალი ხელ ხალ ხელ ხოლ ანუ აქ თან ისეთი რაღაცა. ლახ ლეხ რა გეგონა რომ რა გამომიზოდა ანუ სხვა სიტყვა ხელ ხალ ხალ ლალი ანუ საერთო არაფერი არა აქვს. ა მართლა? მაგას და რაც ვიმღერე ერთ აი არანაირი აი ხელ ხალ ხალ ლალი ხელ ხალ ხალ ხელ ხოლ ხელ ხალ ხ-ები სად გაიგო ვაფშე ანუ აუ შენ იმღერე, აბა უკუღმა, შენი ხო აღარ არის. ბოდიში? თავიდან ჩაქცე. აი ხ მაქედან აი მაქსიმუმ ახალ სიმღერა დაწარო, არაფერს არ იძახი. აი არ ვიცი. Welcome to the Hotel California იყო. ოღონდ ქართული აქცენტით. Welcome to the Hotel California. მაგდა ვერც ერთ კონკურსს, ვერც ერთ ვერაფერს ვერ იგებს ცხოვრებაში სადაც მე ხო ვთქვი ერთ და მოდი მაგდობა ვითამაშოთ, ვინც მაგდა ის იგებს. მოიგო! შემდეგი. აირჩიე და აი იმ კამერას რო ვაჩვენოთ თუ შეიძლება. აი რა არის თან რო გითხრა? All I want for Christmas. აჰა. საძღარი სახალხო იმღერეს სიცილით. ამ გოგოს მე მგონი არაფრის ნიჭი არ აქვს და მოცეკვავებასაც იბრალებს ჩემ მგონი. მიდი. ბიჭო, სიმღერა და სიცილი ერთად რანაირად უნდა. All I want for Christmas is you. ჰოლა რა უბრალოდ. შეიძლება დავწერო რა უნდა გამე. ი ჰო იზი ზა ზი ვა უბრალო. ანუ ნორმ. ო მეც ნორმა ცოტა, მაგრამ ვერ ვხვდი. უნიჭო ხარ? ჩემზე უნიჭო არ ხარ აშკარად. ჩემი აზრით ორივე უნიჭოები ხართ, რო არ გეწყვებთ არც. კაი, წავედი, არ მინდა, ვერ ხვდები, ნერვები მეშლება. ვიცი რომ ვიცი. არ ვერ ვიცი, რა გამოიჩინა ვიცი. მოკლედ ბასტამ კი ბატონო. დაიყო. All I want for Christmas is ჩამარყა ბოლოს. მე! აუ ეს ძალიან ეს რა წესია ეხლა? რა, იზია ძალიან? ეს ამოიღო, ამას ხო გამოვიცნობდი მე. ეს არის მეგობრებო, შენთვის მღერი, ეს არის ბოლო კეთილია, უნდა ვილაპარაკო და არ უნდა მიმღერო. შენთვის მღერი. ზღაპრის ბოლო. კეთილია. ეს იზია, ეს ბევრად იზი არის. ყველაზე მარტივია ეს. კი. იმიტომ რომ მკაფიოდ ვიმღერე. დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მოგეწონებათ ეს ვიდეო გულწრფელად. ძალიან მინდა რომ მოგეწონათ. ხო. მაგრამ ეს იზღებით ორივე. Je suis en train les petits. შენ თუ ამას უყურებ და გონია რომ შენ უკეთ იზავდი. ტრაკზე გვაკვაც. აი ლიზბა, ოიე, დოიო, დოიღე. აი ეს იყო რო იცოდე. არ იმღერო ილაპარაკეო. ოიო. ოია. პირველი სიტყვა მითხარ და ბოლოს სიმღერის. შენთვის. შენთვის მღერი. ხო გამოვიდა. რა რთული ესე შენთვის მერე მთელი სიმღერის გამოცნობა, ხო? ჩაუთვალოთ რა, ცოტა გული შემტკივა ეხლა მაზა. ჩაუთვალოთ ბასტო რა სიტყვა? რამდენი ქულა? ნახევარი კი? ანუ რატო ვერ გამოვიცანი და ერთ აზრი? ქულას ჩაგითვლით თუ გინდა, იმიტომ რომ ვაო, მაინც რა მაგარია. იმღერე ტირილით. გავიგე რომ ტირილით უნდა იმღერო, მაგრამ ნიჩივო! ფეხზე გაიხადე და კუთხეს მიარტყე ნეკათეთე ფეხეს და მერე იმღერე. აბა მოკრებულ ზღვაში გატარებ, მე კი ვიქნები ჩაფქრალი გემი. რომელიმე ნაწილი, ესეთ მინიშნებას, რომელიმე ნაწილი მაინც კარგად რო გაიმეორო, ეგრევე. ვიცი ხო, მაგრამ ქართულად ბაზრობს ესეც. ხო. ვერ გავიგებ ვერა. გოგო ვარ. ანუ ქართულად იძახის. მე არაფერს აღარ გიკარნახებ. არაფერი აღარ მიკარნახებ, ხო? იბე, კაჩი, იბე, ვერ გავიგე, ესე უნდა იყოს, ე? იბე, გილა ვაში ვერ გავიგე, რა გოგოვა. ნამდვილად არასწორი ხარ. აუ, საღო. საღოლო, პირველიც რო ცოტა უკეთ გემღერა. კაი, მაინც. აუ, იმენა აი ერთი არ ვიცი. ბოლო. იცი ბიჭო! არ ვიცი! მე ნერვები მეშლება! მუსიკა არ რო არ არის მუსიკალური, ვერ ვაქ კავშირს ვერ ვაბამ დედამოწმო. ბოლო ორი სიტყვა არის ერთი-ერთში. გავიგე რომ ბოლო სიტყვა მე ემოციაზე მივხვდი რომ აი ეს რო გააკეთეთ მივხვდი. კაი, არ იცი. არ ვიცი. ქართულია? ფანუღია. არ ვიცი. აბობოქრებ უცხოაში გატარებ, მე კი ვიქნები ჩამქრალი გემი. არ იცი ეს სიმღერა? მეორე რაუნდის ქულები ესე დავადგა. ბასტოს აქვს 10 ქულა, მაგდას აქვს 10 ქულა. 10 ქულა საიდან? ტიპი როგორი რაღაცნაირი ბანძიმტვრელი ხარ ანუ რა გააკეთე. 10 ქულა. ერთი წამი შემეშალა 10-9 არის რეალურად მაპატიეთ. მაგრამ ეხა ნახე რა ხდება. 9 რამე არ დააგროვე, 9.4 მგონი. პოსტში დათვალეთ. არ ვიცი, პოსტში დავთვლით, მაგრამ გეუბნები 10-9 არის. გავიგე. 6 ქულა ქონდა, ერთი შენ მიეცი რომ ერთი ქულა მივიცეთო, ნახევარიო და ორი ქულა ამისი დაიმატა 10-9. ანუ დაჟე აუ ტიპ იმენა ანუ სოციალური დახმარებისა ბენეფიციარია. მესამე და საფინალო რაუნდი არის ოთხქულიანი, რომელზეც მაგდას შეუძლია ჩვენი დახმარების გარეშე მაინც ამოქაჩოს და მოუგოს ბასტოს და მე დავხატავ ეხლა სიმღერას, რომელიც უნდა გამოიცნონ ჩვენმა მონაწილეებმა. ბასტომ და მაგდამ. დაიწყეთ. ბასტო შედარებით უფრო ნიჭიერი და მაგდა ისე რა. ეს არის ქუდი ალბათ, ზილისპირულია. რაღაც აი ფი თუ რაღაც. მე გატვინი, მე გატვინი, ეს უკვე თბილისშია რა. ფეხუჩები. არ ვიცი როგორი ფეხები დავხატე, მაგრამ ეხა არ იცი შენ რო ფეხები დახატე? ერთი ფეხი დავუხატა საერთო. აჰა. ჯობია ღონესო თუ კაცი მოიგონებს, ა? ნამგალი და ურა მოდი. წავა. მორჩა? ქართულია? კი, ეს არის. კაი. ქართულია. ეს ანვილი არ არის? გრდემლი, ხო? არ ვიცი, მე ანვილით ვიცი. ეგ არის, ხო, ეგ არის. მე და ღამელო კმაპური შოვნაში. აუ! შემთხვევით. ბიჭო, ანვილია, ხო? წინაში არის ეს სიმღერა და თაგვის დახატვა მინდოდა, მაგრამ ეს თაგვი მეგობრებო. საფანკში თუ ესეთი რაღაცა გაგებათ, თაგვია იცოდე. ჯუჯა არ არის ეს ესე. რატომ აძლევ ამას, რატომ ტენი რომ თაგვია? ბიჭო, ანუ ეგ არის. არ მაინტერესებს 10000 გამომწერზე, რამდენ გამომწერზე ხარ ეს? 3500. 10000 რო ხო კლიზი კიდე ესეთი ტატუ გაიკეთე თაგვის. თუ ეს გადაცემა წარმატებული გამოდგა, აი ამ ტატუს პროსტა ამ ტატუს შენი სახეც უნდა დავიხარო თუ მარტო თაგვი? თაგვი. თაგვი? და დაწერავ თაგვი. თაგვი. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო რომ უღრმესი მადლობა მოპირიქით. იმედია, ეს არის მეგობრებო სატესტო გადაცემა რო იცოდეთ. აქვე მოგეკეთებთ რაღაც წესები. მე მის მენტორი როგორც იცით, ფულს მიხდის მაგაში. თუ არ მოგეწონათ ჩემ ბრალი არ არის. მადლობა, მადლობა, შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში. აუ ერთი გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო და დამიწერეთ კომენტარებში თუ მოგეწონებათ, არ მოგეწონებათ, ან და ვინ იყოს შემდეგი სტუმარი.